ორი დღის განმავლობაში სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2 მიზანმიმართულად ცდილობს მაყურებლის შეცდომაში შეყვანას. სავალო მდგომარეობაში მყოფი მეტრო სადგურები, ავარიული სახლები და მოუწესრიგებელი გზები. ეს მწვავე პროექტების მცირე ჩამონათვალია, რომლებიც თბილისის მერის გადაწყვეტილებით წელს ბიუჯეტიდან საჭირო თანხას ვეღარ მიიღებენ. სამაგიეროდ კახაკავალძე დედაქალაქის მოსახლეობას ეშმაკის ბორბალზე ახალი გიგანტური საათის დამონტაჟებას პირდება. სიუჟეტებში საუბარია თითქოს დედაქალაქის მუნიციპალიტეტმა თაცმინდის პარკში არსებული გიგანტური ბორბლის განათებისთვის 2 მილიონიანი ხელშეკრულება გააფორმა. ციტატა. 2 მილიონიანი კონტრაქტი იტალიურ კომპანიასთან უკვე გაფორმდა. პროექტი გასანათებელი საშუალებების მიწოდებას, მონტაჟს, ტესტირებასა და სამართავი სისტემით გაშვებას ითვალისწინებს. მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით 300,000 ლარი დააკლდება მეტრო სადგურების რეაბილიტაციას, 100,000 გზებისა და ინფრასტრუქტურის მშენებლობას, 380,000 ლარი კი ავარიული შენობების გამაგრებას. ამ დრომდე რუსთავი 2-ის ვებგვერდზე მითითებულ მისამართზე წერია, რომ 2 მილიონ ლარიანი კონტრაქტი იტალიურ კომპანიასთან უკვე გაფორმდა. თბილისის მერია სრული პასუხისგებლობით აცხადებს, რომ დღემდე გიგანტური ბორბლის განათებისთვის არანაირი თანხა არ დახარჯულა და ხელშეკრულებაც არ გაფორმებულა არცერთ კომპანიასთან. წერილი, რომელზეც რუსთავი 2-ის ჟურნალისტები აპელირებენ, უკავშირდება არა თბილისის ბიუჯეტში განსახორციელებელ ცვლილებებს, არამედ არის თბილსერვის ჯგუფის დირექტორის ლევან ჯღარკავას წერილი დედაქალაქის მერს კახაკალაძეს, რომელშიც აღნიშნულია, რომ შესწავლილ იქნა თაცმინდის პარკში არსებულ ატრაქციონ გიგანტურ ბორბალზე განათების მოწყობის საკითხი. შემოთავაზება პროექტის სახით წარმოადგინა 2 უცხოურმა კომპანიამ, ფილიპსმა და იგუზინმა. წერილში საუბარია ფასთა გამოკითხვაზე და ინფორმაციაზე, რომელიც სხვადასხვა კომპანიებიდან მიიღო მერიამ. თუმცა რუსთავი 2-მა ყურადღება მხოლოდ იტალიურ იგუზინიზე გაამახვილა და ფილიპსი 2 დღის განმავლობაში საერთოდ არ უხსენებია. მიზეზი ნათელია, მაყურებელი დაარწმუნოს, თითქოს თბილისის მერი შეგნებულად ცდილობს ერთ იტალიურ კომპანიასთან კონტრაქტის გაფორმებას. სიუჟეტებში ხდება აპელირება ასევე თანხებით, რომლებიც თითქოს და მოაკლდა თბილისის მოსახლეობისთვის მნიშვნელოვან პროექტებს. დანაჩვენებია ცხრილი, რომელიც ასევე შეგნებულად შეიცავს არასწორ ინფორმაციას. ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერია ხაზგასმით აცხადებს, რომ პროექტის სავარაუდო ღირებულებისთვის 2 მილიონი ლარი არ მოკლებია 2018 წელს დედაქალაქში დაგეგმილ არცერთ პროექტს. თანხის დიდი ნაწილი აკუმულირდება წელს შესრულებული სამუშაოების შედეგად დაზოგილი თანხებიდან. შესაბამისად, თბილის და თბილისელებს არაფერი დააკლდებათ და ყველა პროექტი სრულად განხორციელდება. რუსთავი 2-ის მიერ ნაჩვენებ ცხრილში მოცემულია 2 მილიონი ლარის ოდენობის თანხა, რომელიც თითქოს და სხვადასხვა პროექტს მოაკლდა. სინამდვილეში 3 მილიონი ლარი მოაკლდა არა მეტროპოლიტენს, არამედ გადამისამართ და მეტროს ვაგონების რეაბილიტაციაზე. 1 მილიონი აკუმულირდა ერთ-ერთი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტის აღდგენა რეკონსტრუქციის თანხიდან, რომლის განხორციელება დაგეგმილია 2 წლის განმავლობაში. დანარჩენი კი საპროექტო კვლევითი სამუშაოებისას დაზოგილი თანხებია. და კიდევ ერთი. დღეს კურიერი ცდილობდა იმის მტკიცებას, რომ თბილისის მერის მოადგილემ ირაკლი ბენდელიანმა დაადასტურა რუსთავი 2-ის ინფორმაცია, რაც სინამდვილეს არ შეესაბამება. მისი ინტერვიუდან მხოლოდ მოკლე ფრაგმენტი გავიდა ეთერში. რა უფრო პრიორიტეტულია, მაგალითად ავარიული სახლების მოწესრიგება თუ ეშმაკის ბორბალზე საათის დამონტაჟება? ორივე პრიორიტეტი არის, სახლების მოწესრიგებაც, ეშმაკის ბორბალზე კონკრეტული პროექტის განხორციელება. ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერის პრესამსახურში არსებობს ინტერვიუს სრული ჩანაწერი. აქ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ აქ არ არის საუბარი ეშმაკის ბორბლის რეაბილიტაციაზე. ეს არის კერძო საკუთრება, მას ყავს კერძო მესაკუთრე, შესაბამისად, როგორც თავიდან აღმოჩნდა, ამ კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება, ისინი აცხადებენ თანხმობას და ჩვენ ამ ეშმაკის ბორბალთან დაკავშირებით კონკრეტულად რა პროექტი გაკეთდება და რა ფორმის იქნება, ამაზე დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადებს მერი. დედაქალაქის მასშტაბით ახლა ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს უამრავი ინფრასტრუქტურული პროექტი, ესეც ერთ-ერთი მათგანი არის, რომელსაც ანუ ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვები, ჩვენი პრიორიტეტები და ამის ფარგლებში მოქმედებით. გუშინ თქვენს ტელევიზიაში გაკეთდა სიუჟეტი, მე ამას გუშინ გამოეხმაურე Facebook-ით და თვი რომ ეს იყო ტყუილი და რამოდენიმე მიმართულებით იყო ტყუილი ნათქვამი, ეს შეიძლება თქვენ შეცდომაში შეგიყვანეს, თუმცა თქვენ ტელევიზია ხართ და უნდა გადაამოწმოთ ინფორმაცია. პირველი ის, რომ თითქოს ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება იტალიურ კომპანიასთან, ეს არის ძალიან დიდი ტყუილი, ეს პირველი ტყუილი და ალბათ
კარგი იქნება რომ ბოდიში მოიხადოს ტელევიზიამ სიცრუის გავრცელებისთვის თუ მე რაიმე შევწდები მე მზათვარ მოვიხადო ბოდიში ბოდიშს მოხდა სიცრული არ არის ეს ერთი და მეორე თითქოს რომ ჩვენ თანხები რომელიც არის გამოყოფილი კონკრეტულ პროექტზე თითქოს მოვაკელით ძველი შენობების ავარიული შენობების რეაბილიტაციას ეს მეორე ტყუილი და მესამე ტყუილი იყო რომ თითქოს ინფრასტრუქტურულ პროექტებს დავაკელით თანხები ესეც მესამე ტყუილი ანუ სამი ტყუილი გააჟღერეთ რაზეც ალბათ კარგი იქნება თუ მოსახლეობას მიაწვით სწორ ინფორმაციას და ეტყვით რომ ეს იყო თქვენი შეცდომა შეიძლება შეცდომაში შეგიყვანეს და უპირიანი იქნება თუ ბოდიშს მოიხდით შეიძლება ითქვას რომ ტყუილად ელოდება კალაძე ჩვენგან ბოდიშის მოხდას რადგან როგორც დასაწყისშივე გითხარით ჩვენ ამას არ ვაპირებთ მოუწოდებთ მედიის წარმომადგენლებს მუშეიყვანთ მოსახლეობას შეცდომაში და მიაწოდეთ საზოგადოებას მხოლოდ გადამოწმებული ინფორმაცია